მიიღებს თუ არა საქართველო ოქტომბერში ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. ევროკომისიის გადაწყვეტილებამდე სამი კვირით ადრე ევროკავშირის გაფართოებისა და სამეზობლო საკითხებში ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი ამბობს, რომ საქართველოს მთავრობას ჯერჯერობით 12 რეკომენდაციიდან მხოლოდ 3 აქვს შესრულებული. მისივე თქმით, ის ხედავს, რომ ქართველ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრიანება, მაგრამ ევროკავშირის მხრიდან შემხვედრი ნაბიჯების გადადგმა ევრორეკომენდაციების შესრულებაზეა დამოკიდებული. ვარჰეი ამბობს, რომ ახლა ყველა წუთი მნიშვნელოვანია და იმედოვნებს, რომ საქართველოს ხელისუფლება დარჩენილ დროში სტატუსის მისაღებად 12 რეკომენდაციის შესრულებაზე იმუშავებს. I do hope that Georgia will deliver on that so that we can make positive proposals also for Georgia. იმედოვნებს საქართველოს შეასრულებს პირობებს და პოზიტიურ გადაწყვეტილებას მივიღებ. საქართველოს მთავრობამ 12-დან 3 პრიორიტეტი შეასრულა. ახლა ყველა წუთი მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენ ანგარიში ოქტომბერში უნდა წარვადგინოთ. რასაც ხედავთ, ისაა, რომ ქართულ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრიანება და კანდიდატის სტატუსის მიღება, ასე რომ ვიმედოვნებთ მთავრობა პრიორიტეტების შესრულებას შეძლებს და შეგვეძლება შემდეგი ნაბიჯების გადადგმა. So we hope that the government will be able to deliver on the conditions so that we can make the next step. მორიგ გზავნილს ბრიუსელიდან უკვე მოხვა შეფასებები თბილისში. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ვარჰეის დღევანდელი განცხადებით დადასტურდა. თუ საქართველოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიენიჭა, ეს იქნება ქართველი ხალხის დამსახურება და მსოფლიოში შექმნილი ახალი გეოპოლიტიკური ვითარების შედეგი. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, სხვა შემთხვევაში ევროკომისია საქართველოსთან დაკავშირებით დადებით გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, რადგან ოცნების ხელისუფლება ოქტომბრამდე დარჩენილ რეკომენდაციებს უბრალოდ არ შეასრულებს. ნახეთ ალბათ კომისარი ვარჰეის განცხადება, რომელმაც სალსახად თქვა, რომ ძალიან ცოტა დრო რჩება, ოქტომბრის ბოლოს უნდა გამოიცეს ანგარიში და 12 მოთხოვნიდან შესრულებულია 3. რეალისტური მოლოდინი იმის, რომ ამ დარჩენილ რამდენიმე კვირაში ქართული ოცნება ამ მოთხოვნებს შეასრულებს არ მაქვს. შესაბამისად, ერთადერთი იმედი, რომელიც დღეს რჩება, რომ კანდიდატის სტატუსზე პოზიტიური გადაწყვეტილება მიიღოს ევროკავშირმა, ეს არის თუ მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას და იტყვის, რომ ქართული ხალხის და გეოპოლიტიკური ფისტაცრიგიდან გამომდინარე შეუსრულებელი ვალდებულებების მიუხედავად ანიჭებს კანდიდატის სტატუს საქართველოს. ანტიდასალური კამპანია და ის დადანაშაულების კამპანია ევროკავშირის, რომელსაც ჩვენ მათ შორის დღესაც ვისმენთ პარლამენტის თავმჯდომარისგან, სხვა არაფერი არაა, თუ არა მორიგი დემონსტრირება იმისა, რომ მათ კანდიდატის სტატუსის მიღება არა რეკომენდაციების შესრულების ხარჯზე სურთ, არამედ აი ამ რაღაცა შანტაჟის ენით, რაც კიდევ უფრო ამცირებს საქართველოს შესაძლებლობას გახდეს ევროპული ოჯახის წევრი და სამწუხაროდ კიდევ ერთხელ აშიშვლებს ხელისუფლებას, რომ ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი არ მიიღოს და ამაში დაადანაშაულონ დასავლეთი. ქართული ოცნება არ აკეთებს 12 პუნქტს, რატო? იმიტომ რომ რუსეთის ინტერესია, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი არ მიიღოს. და ამ ინტერესების გატარებას ახორციელებს და აკეთებს გეგმა ზომიერად. ჩვენი ამოცანაა მოვაშოროთ ქართული ოცნება, გავაკეთოთ რეფორმები, რომელიც საქართველოსთვის ჭირდება და მოვიტანოთ ევროკავშირის სიკეთეები, რომელიც საქართველოსთვის ჭირდება. ოცნების წევრებს უჭირთ იმის აღიარება, რომ ევროკომისიის გადაწყვეტილებამდე 3 კვირით ადრე 12-დან მხოლოდ 3 რეკომენდაცია აქვთ შესრულებული. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს მხოლოდ ისთქვა, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატი ქვეყნის სტატუსს და უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად ევროკავშირში გაწევრიანებას. პარლამენტის მხრიდან რაც იყო გასაკეთებელი, ყველაფერი თითქმის გაკეთებული არის, იცით რა არის რამდენიმე საკითხი, მათ შორის თქვა სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით, სადაც მათ შორის ველოდებით ვენეციის კომისიის დასკვნას, დეოლიგარქიზაციასთან დაკავშირებით იცით, რომ მთავრობამ შეიმუშავა სამოქმედო გეგმა. დარწმუნებული ვარ, ოქტომბერში საქართველო იქნება იმ სამეულში, მოლდოვა, უკრაინა, საქართველო სამეულში იქნება კვლავ ლიდერი. ყურეთ კიდევ ერთხელ, ჩვენი არის თვითშეფასება და არის შეფასება ევროკომისიის მხრიდან. ჩვენი შეფასებით ჩვენ თითქმის ბოლოში ვართ გასული. ყურეთ, თქვენ თუ გაინტერესებთ მათემატიკა, შეგიძლიათ მათემატიკის ველი გადაშალოთ და მიუმატოთ ერთხელ. ჩვენ გვაინტერესებს ევროკავშირთან ინტეგრაცია. საერთოდ არ მინდა ამ ციფრებს ხრმად შევყვე. რეალურად საბოლოო ჯამში თქვენ ხედავთ, რომ მაქსიმალურად დავიწროვდა საკითხების წრე. ევროკავშირის ელჩი გამოვიდა და სამ საკითხზე გამახვილა ყურადღება. რომ ესენი აგვერდებიან სამ საკითხს. ჩვენ ყველაფერთან დაკავშირებით მუშაობთ და უფრო მეტის უახლოეს დღეებში კიდევ უფრო დეტალური ინფორმაცია საგანგებოდ წარუდგენთ საზოგადოებას იმის შესახებ, თუ როგორ გრძელდება 12 პუნქტის შესრულება. ქმედით ნაბიჯები გადაიდგმება ამ კვირაში, მომავალ კვირაში.
ყველანაირად ვიქნებით მზად იმისათვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ამისათვის ყველაფერი კეთდება და ყველაფერი გაკეთდება. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ წელს იქნება სამართლიანი გადაწყვეტილება მიღებული. ევროკომისიის დღევანდელ გზავნილამდე იყო ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადება, რომელიც ევროკომისიის პრეზიდენტმა გუშინ ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ლაიენმა ევროკავშირის გაფართოებაზე საუბრისას საქართველო მოლდოვას, უკრაინისა და დასავლეთ ბალკანეთისგან განცალკევებით მოიხსენია და თქვა, რომ იცის ქართველი ხალხის სურვილის შესახებ ევროპულ ოჯახში გაწევრიანებასთან დაკავშირებით.